Batumis 79 ოლქში ხმების დათვლის და შემაჯამებელი ოქმების შედგენის პროცესში დაწერილი საჩივრების განხილვა იწყება. სულ ოლქში 50-მდე საჩივარია შესული. ნარჩევნების დღე შესული საჩივრების განხილვა ოლქში უკვე დასრულებულია. 19 უბნიდან ბათუმის 79 საარჩევნო ოლქში საჩივარი სულ 42 უბნიდან შევიდა. განხილვის შედეგად 13 პირს დისციპლინური პასუხისმგებლობა დაეკისრა. მათ შორის 6 საარჩევნო საუბნო კომისიის თავმჯდომარეს, 4 მდივანს და 3 რეგისტრატორს. როგორც ოლქის იურისტი აცხადებს, დარღვევებზე ოქმების უმეტესობა არასამთავრობო ორგანიზაციების სამართლიანი არჩევნების და საიას მხრიდან დაიწერა. 13 დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომა იქნა გამოყენებული სხვადასხვა თანამდებობის პირების მიმართ, მათ შორის არის 6 საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე, 3 მდივანს მიეცა შენიშვნა, 1 მდივანს გაფრთხილება და ასევე 3 რეგისტრატორის მიმართ გამოყენებული იქნა გაფრთხილების ზომა. ძირითადად ეს გამოწვეული იყო დაბნეულობით, სიჩქარით და ამ დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომების გამოყენება ასევე ემსახურება იმისთვის, რომ კონდეს პრევენციული მნიშვნელობა და სხვა დროისათვის უფრო მეტი პასუხისმგებლობით მოეკიდონ აღნიშნულ საქმეს.